სანამ დავიწყებთ ჩვენი თავრობის საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა დავიწყო დღევანდელი სხდომა სამძიმრით. ლუკა სირაძის გარდაცვალების გამო მინდა მიუსამძიმრო ოჯახს, სახლობლებს, მის მეგობრებს და სრულიად საქართველოს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენი სამძიმარი და გულის ტკივილი ლუკას ვერ დააბრუნებს, უბრალოდ მინდა ყველამ გავიხსენოთ, როგორები ვიყავით ჩვენ 15 წლის ასაკში. ყველას გამოვლილი გვაქვს ეს ასაკი და ალბათ შეგვიძლია გავიხსენოთ თუ რამხელა ენერგია, ემოციები დოდა თითოეულ ჩვენთაგანში, რამდენად რთულად გვეჩვენებოდა ცხოვრება და თითოეული მოვლენა, რომელიც ჩვენ სირგლივ იყო დიდი გამოწვევა. და ხშირად შეიძლება ითქვას ბრძოლაც კი. ლუკაც ასეთი ბიჭი იყო გარდატეხის ასაკში, რომელიც რატომღაც დაეჯახა გაუცხოვებას, გულგრილობას, არაპროფესიონალიზმს. ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი, გუშინ მთელი ღამე ფიქრობდი, რატომ, რისი გულისთვის. უბრალოდ ძალიან მძიმეა, ზოგადად რო შევხედოთ, რა ხდება ირგვლივ, ხო? შეიძლება ითქვას, რომ არ არსებობს თანაგრძნობა და სიყვარულის უნარი დავკარგეთ. მხოლოდ სიძულვილი და აგრესია მოზარდების ირგვლივ, ამას ხედავენ და ამასთან ერთად უწევთ ცხოვრება, რაც ძალიან, ძალიან ცუდია. როცა ბავშვი იღუპება, მე მგონია, რომ ამაში დამნაშავე მთლიანად საზოგადოება ვართ, ჩვენ ყველანი. იმიტომ რომ ოჯახი, სკოლა და ასევე სახელმწიფოც ერთნაირადა პასუხისგებელი მომავალ თაობაზე. კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო ლუკა სირაძის ოჯახს. ახლა რაც შეეხება, მინდა ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ ჩვენს პროექტებთან დაკავშირებით, ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით, თუ რა ეტაპზე ვართ, რა მდგომარეობა დედაქალაქში. მე დავიწყებდი თამარ მეფის პანდუსის პროექტით, რომელიც ვფიქრობ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ქალაქში, რომელიც სამუშაოები, რომელიც ხორციელდება. ამ პროექტის ფარგლებში განმოხორციელეთ, ესე იგი, თამარ მეფის ხიდის პანდუსის რეაბილიტაცია, რომელიც ითვალისწინებდა კოჭების შეცვლას, ბურჯების თავების რეაბილიტაციას, სავალი ნაწილისა და ტროტუარების მოწყობას, საყრდენი კედლის მშენებლობას, მოაჯირების შეცვლას, თვალამრიდების, ახალი გარეგანათებების ქსელის მოწყობით სამუშაოებს. ეხლა ბოლო ეტაპი მიმდინარეობს ამ სამუშაოების, საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა და რამოდენიმე დღეში მთლიანად დამთავრებული, დასრულებული იქნება, ყველანაირად მოწესრიგებული იქნება. პროექტის ღირებულება შეადგენდა 2 მილიონ ლარს და უკვე რამდენიმე დღეში შესაძლებელი იქნება ავტომობილებით გადაადგილება. კიდევ ერთხელ ბოდიში მინდა მოუხადო მოსახლეობას, გარკვეული დროის განმავლობაში შეზღუდული იყო აქ გადაადგილება, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვანი იყო და საჭიროებას წარმოადგენდა ამ პროექტის განხორციელება. იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ იყო ავარიულ მდგომარეობაში და ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო ზუსტად ასეთი პროექტების განხორციელება ჩვენთვის, და დღეს შეიძლება ითქვას, რომ ყველანაირად განახლებული, მოწესრიგებულია, რომელიც რამოდენიმე ათეულ წელს გაუძლებს ყოველგვარი პრობლემების გარეშე. მეორე კონკრეტული პროექტი, რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის გლდანში ორი ცენტრალური ქუჩის არეაბილიტაციო სამუშაოები. ხელოვნებაში მაქვს ხიზანიშვილისა და ვეკუას ქუჩების პროექტები. თქვენიცით, რომ აქ პირველი ეტაპი მიწისქვეშა კომუნიკაციები მთლიანად შესრულდა და დამთავრებულია სამუშაოები. მე დავპირდი მოსახლეობას, რომ ესე იგი ქვედა ფენებში დეკემბრის ბოლოსთვის დამთავრებული იქნებოდა სამუშაოები და რა თქმა უნდა ეს ასეც მოხდა. რამდენიმე დღეში უკვე მთლიანად მოძრაობა თავისუფლად იქნება შესაძლებელი, გადაადგილება ყოველგვარი პრობლემების გარეშე იქნება შესაძლებელი. ორივე ქუჩაზე ქვედა ფენებში იქნება მოწყობილი საგზაო ინფრასტრუქტურა,
აქ ხაზი მინდა გაუსვა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანებს გონია რომ პროექტი დასრულებულია, სამუშაოები დამთავრებულია, ანალოგიური იყო ჭავჭავაძის გამზირზე, როდესაც ჩვენ ვთქვით რომ დროებით წვეთ სამუშაოებს ახალწლო დღეებთან დაკავშირებით, ბევრს ეგონა რომ სამუშაოები დამთავრებულია და ეს როგორი გზა არის, მიტოვებულია სამუშაოები, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს ეს მიდგომა და დამოკიდებულება. კიდევ ერთხელ მეორებ, ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული იმის გამო, რომ რადგან ახალი წლების დღეებია, ბევრი ადამიანის სარგებლოს ავტომობილი და ქალაქში კოლაფსი რო არ გამოგვეწია, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ დროებით ვაჩერებთ სამუშაოებს და 8 იანვრიდან განახლდება. იგივე მიდგომა და დამოკიდებულება გვაქვს გლდანთან დაკავშირებით. ქვედაფენებში საგზაო ინფრასტრუქტურა მოწყობილია, პარალელურად გაგრძელდება ბორდიურების მოწყობითი სამუშაოები, ასევე ტროტუარების მოწესრიგება, რომ ქვეითებმა ყველანაირი პრობლემების გარეშე და დაფრქოლების გარეშე შეძლონ გადაადგილება. რა თქმა უნდა, ამ პროექტის ფარგლებში მოეწყობა ველობილიკები, მოეწყობა სპეციალური ზოლები ავტობუსებისთვის, ასევე შეიძლება გარეგანათების ბოძები, ელექტროგადამცემი ხაზების მიწისქვემოთ ჩატანა მოხდება და ესეც ვეკუა ხიზანიშვილის ერთ-ერთი ულამაზესი პროექტი იქნება, როდესაც დამთავრდება სამუშაოები. დაახლოებით 13 მილიონი ლარი ჯდება ამ სამუშაოების განხორციელება. მინდა ასევე ვისაუბრო შრალი ხიდი და ზაარბრიუკენის ხიდების არეაბილიტაციო სამუშაოებზე. აქაც უკვე საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილში სამუშაოები დამთავრებულია. უკვე რამოდენიმე დღის წინ ბოლო ფენები დააგეს, მოასფალტება გააკეთეს და უკვე თავისუფლად არის შესაძლებელი გადაადგილება. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთლიანად დამთავრებულია სამუშაოები. ამ პროექტის მეორე ფაზა, ეს არის დენდროლოგიური პროექტი და სამუშაოების განხორციელება 9 მარტის და დედაენის ბაღის დენდროლოგიური პროექტებს ჩვენ გავაგრძელებთ იანვრიდან, უკვე 8 იანვრიდან განახლდება სამუშაოები. გაზაფხულზე იქნება მთლიანად დამთავრებული, მთლიანად განახლებული იქნება ორივე პარკი. ესე იგი, ხიდების არეაბილიტაციო სამუშაოები დამთავრებულია. ეხა მიმდინარეობს თვითონ ხიდების გარემო პირკეთებითი სამუშაოები ორივე ხიდის. მოძრაობა აღდგენილია, თავისუფლად არის შესაძლებელი გადაადგილება. მიმდინარეობს ასევე ტროტუარების მოპირკეთება. ახალი ქვა არის წარმოდგენილი, თუ არ ვთქვი, ტრავერტინში ხდება, ხომ, ისი მოწყობა. ბაზალტი და ტრავერტინში ხდება მოწყობა, ეს სამუშაოები მიმდინარეობს. ასევე დედაენის ბაღის და 9 მარტის დამაკავშირებელი გვირაბის სამუშაოები დამთავრებულია უკვე. და როგორც გითხარით, დენდროლოგიური პროექტის განხორციელებას დავიწყებთ და გაზაფხულზე იქნება დამთავრებული სამუშაოები. დაახლოებით 7 მილიონ ნახევარი ლარი ჯდება საგზაო ინფრასტრუქტურა და ორივე ხიდის არეაბილიტაციო სამუშაოები. ასევე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რადგან ძალიან ბევრი წერილი შემოდის, ძალიან ბევრი თხოვნა შემოდის ამასთან დაკავშირებით. საახალწლო დღეებთან მიმართებაში დღეიდან 7 იანვრის ჩათვლით გამგეობებს გამოყოფილი აქვთ კონკრეტული ადგილები, სადაც ადამიანებს ექნება შესაძლებლობა თავიანთი პროდუქტები გაყიდონ. ძალიან ბევრია რეგიონიდან ჩამოსული ოჯახები, ადამიანები, ვისაც ჩამოაქვთ მათ მიერ მოყვანილი პროდუქტები და მათ ექნება შესაძლებლობა ამ კონკრეტულ ლოკაციებზე, ჩემი თხოვნა იქნება მთავრობის ხდომის მიერ იქნება მიაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას, იცოდეს საზოგადოება მის კონკრეტული ადგილები, რომ ცივილურად, ნორმალურად, სადაც იქნება სისუფთავე, ექნება შესაძლებლობა მივიდნენ და შეიძინონ ის პროდუქტები, რაც მათ სურს. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ დღესასრულის გათვალისწინებულ საკითხებზე. პირველი